მეღვინეები, ბაიერები, ექსპერტები და სომელიეები კიდევ ერთხელ გაერთიანდნენ საერთაშორისო კონკურსის IWS-ის ფარგლებში, რომელიც წელს პირველად აჭარაში, კერძოდ კი ბათუმში ჩატარდა. ტრადიციულად ვარსკვლავურმა ჟიურიმ, რომელსაც ღვინის ცნობილი ექსპერტი და ღვინის მაგისტრი სარა ეპოტი ხელმძღვანელობდა, ერთობლივი შეფასების საფუძველზე საუკეთესო ქართული ღვინოები და მეღვინეები გამოავლინა. ჟიურიმ შეაფასა როგორც ქვევრის, ასევე ევროპული ტექნოლოგიით წარმოებული ღვინოები, მათი უნიკალური ნიშან თვისებები და ყურძნის ჯიშების მრავალფეროვნება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართველი მეღვინეები ერთიანდებიან და მონაწილეობენ IWS-ში. ვაფასებთ მათ აქტიურობას. კონკურსში მონაწილეობა ღვინის მარკეტინგისა და ბაზრის კვლევის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საშუალებაა, რადგან მეღვინეების შეფასებას პირდაპირ ექსპერტების, ჟურნალისტებისა და ღვინის მყიდველებისგან იღებენ. საქართველოს ყოველ რეგიონს უნიკალური წვლილი შეაქვს კონკურსში და გამორჩეულს ხდის მას. წელს ხარისხი კიდევ უფრო მაღალია და ქართულ ღვინოებს რეკორდული რაოდენობის ოქრო მივანიჭეთ. ქართველ მეღვინეებს ვთხოვთ, რომ გააგრძელონ განვითარება და თანამშრომლობა. პროგრესი ძალიან აშკარაა. კონკურსი საქართველოში უკვე მეოთხედ ჩატარდა გურჯაანის ღვინის ფესტივალთან და ღვინის ეროვნულ სააგენტოსთან თანამშრომლობით. აღსანიშნავია, რომ წინა წლებთან შედარებით ვერცხლის ჯილდოს მფლობელთა რაოდენობა შემცირებულია, თუმცა გაზრდილია ოქროს მედალოსანთა რიცხვი. წელს უპრეცედენტოდ ბევრი 34 ოქრო გაიცა, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ქართველი მეწარმეები ყოველწლიურად აუმჯობესებენ ღვინის ხარისხს. წლევანდელი კონკურსი რეგიონისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო. საქართველოს, სომხეთსა და აზერბაიჯანს პირველად შეუერთდა უზბეკეთიც, რომლის მეღვინეობებმა ასევე პირველად მიიღეს მონაწილეობა ბრიტანულ კონკურსში. ეს არის უნიკალური საშუალება, რომ ლონდონში არსებული კონკურსი საქართველოში ტარდება და იგივე სახის მედლებს და აღიარებას იღებ, როგორიც არის ვთქვათ ლონდონის კონკურსი. შესაბამისად, მოხარული ვართ, რომ ეს კონკურსი 4 წელია ტარდება და არა მარტო ქართველი, არამედ ჩვენი რეგიონიდან სომეხი, აზერბაიჯანელი, უზბეკი მეღვინეებიც იღებენ მონაწილეობას. ერთგვარ ჰაბად ყალიბდება რეგიონალურად საქართველო, იქიდან გამომდინარე, რომ IWS-ის ძალისხმევით სხვა ქვეყნებით, როგორიც არის ვთქვათ ჩვენი მეზობელი და არა მარტო ასევე შუა აზიის ქვეყნები აგზავნიან ნიმუშებს საქართველოში და ეს კონკურსი ადგილობრივ ჩარჩოებს გაცდა და რეგიონალური ხასიათი მიიღო. კონკურსზე ჟიურიმ კომპანიების გარდა 10 საუკეთესო ახალგაზრდა მეღვინე გამოავლინა. შემდეგ კი კონკურსის მთავარი პრიზების გამარჯვებულები დააჯილდოვა, მათ შორის ყველაზე მეტი ოქრო კომპანია მილდიანს და გიუანს გადაეცა, ასევე თელიანველს, ასკანელს და სხვა ქართულ კომპანიებს. ყველა შეფასება ჩემთვის არის მნიშვნელოვანი, თუ ოქროს მედალს თუ მივიღებ, კარგია, ვიხარია და რაღაც თვით დაჯერებულობას გვაძლევს, თუ მივიღებთ ბრინჯაოს მედალს, იმს იქ ვცდილობთ, რომ თქვათ, ისიც რა აკლია იმას, რომ გავხადოთ ისიც შემდეგში ოქროს მედალი და ამდენად პრაქტიკული მნიშვნელობა აქვს ძალიან. მივიღეთ 6 ბრინჯაოს მედალი, 7 ვერცხლის და 5 ოქროს მედალი. 7 წარდგენილ ნიმუშიდან ავიღეთ 3 ოქრო, 3 ვერცხლი და 1 ბრინჯაო. ამასთანავე გავხდით წლის საუკეთესო წარმოებელი კომპანია და ტოპ 10 ახალგაზრდა მეღვინე საქართველოში, ერთი ნომინაცია მერგო მე. ეს ჩვენ გვაძლევს мотиваციას, რომ არ დავკარგოთ იმისი შეგრძნება, რომ ქართული ღვინო მაქსიმალურად უნდა გავიდეს მსოფლიო ასპარეზზე. სწორედ ამიტომ თითქმის ყოველთვის ვიღებთ მონაწილეობას ესეთ ღონისძიებებში და წელს განსაკუთრებით ძალიან ბევრი ჯილდოთი დახუნზული მივდივარ კომპანიებთან სახლში. უკვე მეორე წელია მეღვინეებს ღვინის გარდა შესაძლებლობა აქვთ კონკურსზე წარადგინონ ჭაჭა, ბრენდი და სხვა მაღალალკოჰოლური სასმელები. საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ ბრიტანული კონკურსი უამრავი ქართული კომპანიის თუ მეღვინისთვის ერთგვარი мотиваციაა, რომ მუდმივად იზრუნონ ხარისხზე და გააძლიერონ საექსპორტო შესაძლებლობები, რაც ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისა და ზოგადად ღვინის ინდუსტრიის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესია.